ადამიანებთან ვეკუას სკოლის მოსწავლეებს ძალიან ხშირად გვჭირდება იმის მტკიცება, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვეკუაში სწორედ ფიზიკა-მათემატიკის გაძლიერებულ სკოლაში ვსწავლობთ, მხოლოდ ფიზიკა-მათემატიკა არ გვაინტერესებს და სხვა უამრავი ინტერესი და ჰობი გვაქვს. მოსწავლეები ძალიან ხშირად გვეკითხებიან ხოლმე, თუ რატომ გვიწევს ამის ასე მტკიცე დახსნა. და პასუხი ძალიან მარტივია. არსებობს ასეთი სტერეოტიპი, რაც წეღან მოხსენე და ამიტომ გვინდა რომ ეს ყველაფერი დავანგრიოთ. ამ სტერეოტიპის დასანგრევად ახალი რუბრიკა მინდა შემოგთავაზოთ, რომელსაც ჰქვია ჩვენ. ჩვენ ანუ ადამიანები, რომლებიც ვეკუას სკოლაში ვსწავლობთ და უამრავი რამ გვაინტერესებს. მოგესალმებით, მე ვარ ლიზა ზურაბაშვილი, ვეკუას 10 კლასის მოსწავლე. მე ვუკრავ ფორტეპიანოზე, ასევე ვსწავლობ გიტარაზე, ვიოლინოზე და უკულელეზე დაკვრას. ამათ გარდა ასევე ვსწავლობ პროგრამირებასაც. ბავშვობაში სულ მინდოდა, რომ გამხდარიყავი ცნობილი მუსიკოსი. ბევრს უნდა ჩემს შესახებ, სულ მეწერა სიმღერები, ნაწარმოებები და მთელი ჩემი კარიერა მინდოდა, რომ ყოფილიყო დაკავშირებული მუსიკასთან. ყველაზე ბედნიერი ვარ, როცა მღერი ვარ, ან ვუკრავ, ან ჩემს საყვარელ სიმღერებს ვუსმენ. რაც არ უნდა ცუდხასიათზე ვიყო, შემიძლია დავუჯდე, დავუკრა და ეს დამავიწყოს ყველანაირ სადარდებელს. ასევე ძალიან მეყვარს მეგობრებთან ერთად დროის გატარება და როდესაც მათთან ერთად ვერთობი, არ მახსოვს არანაირი სადარდებელი და ესეც ძალიან მაბედნიერებს. ჩემი ოცნებაა, რომ სულ მქონდეს დრო მუსიკისთვის, რაც არ უნდა დაკავებული ვიყო, მინდა რომ გავაგრძელო ახალი ინსტრუმენტების შეძენა და მასზე დაკვრის სწავლა. ვეკუა დამეხმარა ახალი პროექტების აღმოჩენაში, ამ პროექტებმა ბევრი რამე მასწავლა და ძალიან დიდი გამოცდილება მომცა სხვადასხვა სფეროებში. გარდა ამისა, ვეკუას წყალობით გავიცანი ძალიან ბევრი ადამიანი, ზოგ მათგანს ძალიან დავუახლოვდი და ახლა უკვე მათ გარეშე სიცოცხლე ვერ წარმომიდგენია და დარწმუნებული ვარ, რომ მთელი ცხოვრება ერთად ვიქნებით. ძალიან ბევრი სიმღერები მიყვარს და მათგან საუკეთესოს ვერ ამოვარჩევ, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ხშირად ვუსმენ One Directions და ამ ბოლო დროს უკეთესად გავეცანი აბბას შემოქმედებას. ფილმი, რომელიც ყველას უნდა ქონდეს ნანახი, ჩემი აზრით, არის Harry Potter-ი. მე პირადად ძალიან მიყვარს, ძალიან ბევრჯერ მაქვს ნანახიც და წაკითხულიც და ყოველჯერზე დიდ სიამოვნებას მანიჭებს. მიყვარს მეგობრებთან ერთად დროის გატარება, რასაც არ უნდა ვაკეთებდეთ ძალიან კარგად ვერთობით და ეს ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს. ჩემი რჩევა იქნებოდა, რომ თუ გინდათ რომ ამას მიაღწიოთ, არასდროს არ გადადოთ, სულ იქნება რამე პრობლემა, არასდროს არ იქნება შესაფერისი დრო ამ რაღაცის შესასრულებლად, მაგრამ ამან ხელი არ უნდა შეგიშალოთ და ბოლომდე უნდა მიიყვანოთ საქმე. სამომავლო გეგმები არ მაქვს, არ ვიცი რას გავაკეთებ, მაგრამ იმაში დარწმუნებული ვარ, რომ მუსიკას არასდროს არ დავივიწყებ, იგი სულ იქნება ჩემი ცხოვრების ნაწილი.